მოგესალმებით ყველას, ამ ვიდეოში მიმოვიხილავთ საქართველოს ჩემპიონატის მეხუთე ტურის პარტიებს. ხუთი ტურის თავზე ტურნირ სათავეში ჩაუდგნენ დიდოსტატები გიგა ყუფარაძე და მიხეილ მჭედლიშვილი 4-4 ქულით. ხოლო მესამე ადგილზე 3.5 ქულით ისევ გაიოზ ნიგალიძე იმყოფება. მეხუთე ტურის ტექნიკური შედეგები ასეთია. პირველ დაფაზე ხანგრძლივი ბრძოლის შედეგად მერაბ გაგუნაშვილი და ნიკოლოზ კაჭარავა ყაიმზე შეთანხმდნენ. მეორე დაფაზე ნამდვილი სასწაულის მომსწრენი გავხდით. ფიშერის მიერ სპასკის წინააღმდეგ ვითომ დაშვებული შეცდომის გამოსწორების ხერხები შემოგთავაზა დავით მაღალაშვილი. ლუკა პაიჭაძის წინააღმდეგ და პარტია დაასრულა ყაიმით. მესამე დაფაზე ბრწყინვალე ენშპილის ტექნიკის საშუალებით შავი ფიგურებით მიხეილ მჭედლიშვილმა მოახერხა ნოე თუთისანის დამარცხება. მეოთხე დაფაზე კი სასწაული პარტია გათამაშდა გიგა ყუფარაძესა და გაიოზ ნიგალიძეს შორის. ერთი მომენტი ვიფიქრე, რომ მიხეილ ტალი ცოცხალი იყო და ეზოთერიკის პრინციპებს კიდევ ერთხელ გადავხედე. დაძაბული ბრძოლის შედეგად პარტია დასრულდა ყაიმით. მეხუთე დაფაზე კი თორნიკე სანიკიძემ ბავშვობის ტრამბული მოგონებები ბეორი ბეშვიდი პაიკების არღებასთან დაკავშირებით გვერდზე გადადო და ბრწყინვალე გამარჯვება იზეიმა ნიკოლოზ პეტრიაშვილთან თეთრი ფიგურებით. დაძაბულობა ნამდვილად პიკს აღწევს. მოდი ერთად განვიხილოთ მეხუთე ტურის პარტიები. პირველ დაფაზე თეთრი ფიგურებით მერაბ გაგუნაშვილი ეთამაშა ნიკოლოზ კაჭარავას. მოდი განვიხილოთ რა მოხდა პარტიაში. D4, D5, C4, E6, მხედარი C3, C6, E3, მხედარი F6 და მხედარი F3. Ну, კიდევ ერთხელ მივიღეთ ჩვენ სლავური დაცვის სემისლავის ვარიანტი, რასაც სავარაუდოდ ველოდებოდით, რადგან ნიკოლოზ კაჭარავმა კონკრეტულად ეს ვარიანტი გამოიყენა მიხეილ მჭედლიშვილის წინააღმდეგად. თუმცა იმ პარტიაში კუიდგა G5 უჭრაზე. მხედარი D7, ლაზერი C2, Qd6, Qd3, მოკლე როკი, როკი. მოკლედ, მსგავსი ტიპის პოზიციებში მთავარი პრინციპი თეთრებისთვის არის, რომ ცენტრში დაიწყონ შეტევა E4-ის საშუალებით, რაც რეალურად გათამაშდა პარტიაში. და შავებს აქვს ძირითადად ორი იდეა: A6, C5 ან პირდაპირ E5 უნდა გაატარონ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცენტრალური ვარიანტი და ნამდვილად დიდ რეკომენდაციას ვუწევ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ვარიანტი თქვენს პარტიებში. მოკლედ, E4-ის შემდგომ შავებმა უპასუხეს E5-ით, რაც ნამდვილად ჩვეულებრივი გაგრძელება, არ უნდა დაუშვან E5-ის გატარების ალტერნატივა. Qg5, H6, წამოვიდა H4-ზე, ედემ მხედარი D4 და ლაზერი B6. Ну, ამ ეტაპზე განსაკუთრებული ისეთი არაფერი არ ხდება, როგორც ვახსენე, შავები მაქსიმალურად ცდილობენ ლაზერის ფლანგზე შეტევა წამოიწყონ და შავებმა ითამაშეს ეტლიერმა. მსგავსი ტიპის პოზიციებში, რა თქმა უნდა, თეთრები უარს არ იტყვიან რაღაც მომენტში, რომ ითამაშონ დაუშვათ მეფე H1, F4, E5 და პირდაპირ დაიწყონ თავიანთი 4-3-ზე ამ პაიკთა სტრუქტურის გამოყენება და რაც შეიძლება სწრაფად შეტევა განახორციელო. ეტლიერმა მხედარი D6, ეტლი E6 და Qg3. Ну, Qd6-ის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეტლი D6 იქნებოდა, რაც ნამდვილად არასასიამოვნოდ აისახებოდა დამეთანხმებით შავების პოზიციაზე, რადგან ორი კუს ოპერატესობა საკმაოდ სოლიდურია და აქ არ გონია შავებმა განსაკუთრებული სვლებითაც შეძლოს გათანაბრება. მოკლედ, მხედარი D6-ის შემდგომ ეტლი E6 აუცილებელი სვლაა Qg3, Qg3 H-ზე და მხედარი E5. აქ თეთრებს არ შეუძლიათ F4-ის გატარება, რა თქმა უნდა, E5-ის იდეით, რადგან პაიკი პირდაპირ მეფეზე იქნება დაბმული. ამიტომ ეტლი D2 მაქსიმალურად ცენტრალიზება ფიგურების და ცენტრში დაიწყოთ შეტევის განხორციელება. ეტლი B8, ეტლი D1, A6, A4, Q8 და B4. როგორც ხედავთ, ჩავებს უჭირს კონკრეტული გეგმის მოძებნა, რადგან თეთრებს საკმაოდ დიდი სივრცე აქვს ცენტრში და არაფერი განსაკუთრებული არ ჩანს შავების მხრიდან ამ კონკრეტულ მომენტში. შავებმა უპასუხეს G6-ით. იმ შემთხვევაში, თუ შავი გადაწყვეტდა პირობითად B-ას აყვანას, ამას მოყვება მხედარი A4 და თუნდაც ლაზერი B4-ის შემდგომ იქნება მხედარი C5. არასასიამოვნო უნდა მოქარა ეტლზე და თუ ეს ეტლი უკან დაიხავს პირობითად E7-ზე, თეთრებს შეუძლია მხედარი A6-ის აყვანა, პირდაპირ ჩანგალი იქნება ლაზერზე და ეტლზე და რა თქმა უნდა მარტივად მოიგებს პარტიას. ამიტომ B4-ს მოყვა G6-ი, მსგავსი ტიპის პოზიციებში შავებით გირჩევთ, თუ გეგმა საერთოდ არ გაგაჩნიათ, მაინც და მაინც უნდა ასუსტებთ ხოლმე ფიგურებს და დაელოდეთ, რას იზამს თქვენი მოწინააღმდეგე. ნელ-ნელა გააძლიერეთ ფიგურები. ეტლი D4, C5, B-ზე, ლაზერი C5, AB და მხედარი B5. რეალურად განსაკუთრებული თეთრებმა ვერაფერი მიიღეს, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ სასიამოვნოდ გამოიყურებოდა პოზიცია. კონკრეტული სვლებით ნიკოლოზ კაჭარავა მოახერხა გაეთანაბრებინა ეს პოზიცია მხედარი G4. არასასიამოვნო მოქარა მოდის E4 უჯრაზე, რადგან მხედარი დაბმულია ლაზიერზე და ამასთანავე არ შეგვიძლია ამ ეტლის კარგ უჯრაზე წაყვანა, რადგან პირდაპირ ერიში წამოვა E4 უჯრაზე. E5, მხედარი E5,
ეტლიდერვა, ეტლიერვა, გაიცვალა ეტლები. როგორც ხედავთ, თანაბარი მატერიალი გვაქვს დაფაზე. F3, თავი უნდა დავიცვათ შეურისგან, შამათი რო არ მივიღოთ. და ლაზერების გაცვლის შემდგომ, მეფე F4-ის შემდეგ უბრალოდ შეთახვდნენ ფრეზე, რადგან აღარფერი საინტერესო არ ხდებოდა. Ну, ერთადერთი ვიტყოდი, რომ დებიუტში საკმაოდ კარგი პოზიცია ჰქონდა მერაბ გაგუნაშვილს, თუმცა რთული იყო იქ წორისვლები მოეძებნა და უფრო დიდ ინიციატივისთვის ებრძოლა, ამიტომ საკმაოდ ლოგიკური შედეგი დაფიქსირდა. და გადავიდეთ სასწაულ მეორე დაფაზე. მე როდესაც შესავალში ვახსენე ბობი ფიშერის მიერ ბორის პასკისთან გათამაშებულ პარტიაში, საკმაოდ ცნობილია, რაღაც მომენტში ფიშერმა აიყვანა პაიკი ჰ4-ზე. და ამის შემდგომ სპასკი უბრალოდ ითამაშა G3, ეს კუ H4-ზე გაიჭედა და მარტივად მოიგო პარტია. სასწაულების უკვე დავიჯერენ ამდვილად ამ პარტიის ხილვის შემდგომ, რადგან დავით მაღალაშვილმა მოახერხა H7 კუს გაცოცხლება პაიკი როდესაც აიყვანა იქ. თუ რა დეტალებზე მაქვს ყურადღება გამახვილებული, ამას ძალიან მალე ნახავთ. მოკლედ, გათამაშდა კაროკანის დაცვა, EDCD Q3 გაცვლითი ვარიანტი. თუ გსურთ, რა თქმა უნდა, ამ ვარიანტების ხილვა უფრო დეტალურად შეგიძლიათ ეცვით საიტს ჭადრაკი წერტილი G, იქ თეთრების მხრიდანაც, ჩავების მხრიდანაც ორივეზე მაქვს ახსნილი, როგორ ვითამაშოთ კაროკანის დაცვით ჩავებით და მის წინააღმდეგაც. ხედავთ F6, Q4, Q4, ლაზიერი B3. პირდაპირ მიგვაქვს იერიში B7 პაიკზე, ამას მოყვა ლაზიერი D7, მხედარი D2, E6, მხედარი F3, Q6. Q6, ლაზერი D6 და თეთრებმა აიყვანეს B7-ზე პაიკი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ვარიანტი, არ არის ის, რომ მაგალითად ლაზერი B7 არასდროს არ გათამაშებულა, თუმცა უფრო ხშირად თამაშობენ ხოლმე მოგლეროებს. მსგავსი ტიპის პოზიციებში თეთრების მთავარი გეგმა არის ეტლი E1, პირობითად მხედარი E5 და რაღაც მომენტში დაიწყონ მეფის ფლანგზე ერიშის მიტანა. ხოლო რაც შეეხება შავებს, ისინი ნამდვილად არ იტყვიან უარს, რომ უმცირესობით უმრავლესობის წინააღმდეგ დაიწყონ ლაზერის ფლანგზე შეტევის განხორციელება B5 და A5, რა თქმა უნდა, გარკვეული მომზადების შემდგომ. მოკლედ, ლაზერი B7, ამას მოყვა ეტლი B8, ლაზერი A6, Q3, მხედარი F3 და მოკლე როკი. იმ შემთხვევაში, თუ აქ შავებს სული წასწლებს და პირდაპირ აიყვანს პაიკს B2-ზე, ამას მოყვება Q5 და ძალიან არასასიამოვნო მოქარები. მხედარი არის დაბმული, მხედარი E5 მოდის შემდეგ სვლაზე და რეალურად ჩავებს უკვე უწევთ ეტლის შეწირვა კუში. მოკლედ, მხედარი F3-ს მოყვა მოკლე როკი და თეთრებმაც ითამაშეს როკი. ალბათ პირველი კითხვა გაგიჩნდებათ, რატომ არ დაიცვა დაუშვათ თეთრებმა ეს B2 პაიკი და რატომ ისე შავებს საშუალება აიყვანეთ. აი მაგალითად B4-ის შემთხვევაში, რაც ძალიან ლოგიკურად გამოიყურება, საქმე იმაშია, რომ შავი თამაშობს ეტლი B6, მაგალითად ლაზერი A4 და აქ უკვე მოდიან E5. თავი პრობლემა რაში მდგომარეობს? ჩვენ არ შეგვიძლია მოკლე როკის გაკეთება E4-ის გამო და მევიღებთ ჩანგალს. ამიტომ ეს პოზიცია ითხოვს მყისიერ რეაგირებას და თუ ჩვენ ავიყვანთ E5-ზე პაიკს, ამას მოყვება მხედარი E5. ემუქრება კუს. თუ მხედარი E5, ლაზერი E5 და თუ უკვე მეფის გამოძრავება გვიწევს და როკის უფლებას დავკარგეთ, ასევე ცესამე პაიკი შეიძლება დაიკარგოს, ნამდვილად არ ოგრის თეთრებს ამ პოზიციაზე წასვლა. მოკლედ, ამ პოზიციაში უფრო წნარი სვლა მოძებნა დავით მაღალაშვილმა და ითამაშა მოკლე როკი. ეტლი B6. ეტლი B2-ის შემთხვევაში ზუსტად იგივე მოხდებოდა, Q5 გვაქვს ვარიანტი და ეს მხედარი ძალიან ცუდად არის დამული ლაზერზე მხედარი E5-ის შემდგომ. აქ ეტლი B6, ლაზერი A3. და არა ლაზერი A4, რადგან ლაზერი A4-ის შემთხვევაში უკვე ეტლი B2 იქნება სწორი გადაწყვეტილება, რადგან Q5 ესე კარგადაც არ გამოიყურება, შავი მარტივად დაიცავს ეტლი ცერვით და მოკლედ ყველაფერი რიგზე იქნება მათთვის. ლაზერი A3, ლაზერი A3 B-ა. მიუხედავად იმისა, რომ გაურებული პაიკია, მაინც ზედმეტი პაიკია, თუმცა ვერ ვიტყოდი, რომ პაიკის სტრუქტურა მაინც და მაინც კარგად გამოიყურება ლაზერის ფლანგზე თეთრებისთვის, თუმცა სწორად ამას ნამდვილად მოითხოვს ორივე მხრიდან. ეტლი B8, ეტლი B1, მხედარი D7, ეტლი B6. გაიცვალა მოკლედ ფიგურები, თეთრებს შემოყავს ყველა ფიგურა თამაში, მეფის ჩათვლით, მხედარი D8, C3-ზე მიდის ზეწოლა, ეტლი B3, მხედარი F7, ცდილობს ამ მხედრის კარგ უჯრებზე მანევრირებას. Q6. ცოტა შევაწუხოთ ეტლი A4 ID-ით. A5 ძალიან კარგი დრო იხელთა რეალურად დავით მაღალაშვილმა, რადგან ამ კონკრეტულ მომენტში მხედარი A4 არ გადის ეტლი B2-ის გამო და შავებს აქვს მეორე ჰორიზონტალი სისუსტე და მხედარი D6-ზე კი თამაშობს A5-ს. მხედარი A4, ეტლი B8, მეფე მოდის F7-ზე და ძალიან არასასიამოვნო ზეწოლა მოდის C3 პაიკზე. პლუს ამას გაურებული პაიკი ახაზე მაინც და მაინც სახარბელოთ არ გამოიყურება. Q3, მხედარი C3 და აი აქ თვალებს ვერ უჯერებდი, ნამდვილად სასწაული გადაწყვეტილება მიიღო დავით მაღალაშვილმა
და საქმე იმაში რომ ეს ყველაფერი იყო რეალურად სწორი. H7-ზე პაიკი უნდა ავიყვანოთ. ძალიან დიდი თხოვნა მექნება რომ სახლში ამ ილეთს ნუ გამოიყენებთ, რადგან ცოტა რთული გასაკეთებელია. დიდოსტატებს შეუძლიათ გავსი რაღაცები, უბრალოდ ჩემს ვიდეო კურსებში ძალიან ხშირად მაქვს ნახსენები მსგავს ტიპის ლებთან დაკავშირებით. შეიძლება ბავშვების ტრავმამ თავი გაგახსენოთ და მაინც და მაინც რეკომენდაციას არ ვაძლევ ამ სვლას. მხედარია ორი. თუ დიდოსტატი არ ხართ, რა თქმა უნდა და კარგად არ გაქვთ გასვლილი რა ხდება ამის შემდგომ. ზუსტად ესე აიყვანა ფიშერმა თავის დროზე პაიკი და მალევე დანებდა სპასკისთან. კუდე 3, ეტლი C3, კუ H7, ეტლი C8, ეტლი მოდის B4-ზე. აქ რა თქმა უნდა გაცვლები არ აწყობს შავებს, რადგან A5 პაიკი ადრე თუ გვიან დაიკარგება, მხედარი და ესკუ საერთოდ სხვა პლანეტაზე არიან და თუ A5 პაიკი დაიკარგა, მაშინ მარტივი მოგებული იქნება შავებისთვის. მოკლედ ეტლი B2, ეტლი C1 მეფე 2, ეტლი A1 მეფე D3 და G6. არ ვიცი ნამდვილად ნერვები როგორ დგომარეობაში ჰქონდა ამ მომენტში. დავით მაღალაშვილს ალბათ ძალიან დაძაბული იყო, როდესაც G6 იხილა და ესკუ ესეთ დგომარეობაში იყო, მაგრამ თავი ხელში ნამდვილად აიყვანა და ძალიან კარგი გადაწყვეტილებაც მიიღო. ეტლი B8, მეფე G7 და ეტლი D8. ნახეთ რა საინტერესოდ მიდის. ანუ მიუხედავთ იმისა, რომ ესკუ ცუდად გამოიყურება H7-ზე, ჩვენ კონკრეტულ მომენტს ვიყენებთ და ვემუქრებით D6 მხედარს. თუ ეს მხედარი სამე წავა, ამას მოყვება ეტლი D7. რეალურად მთავარი შეცდომა შავებისთვის ეს იყო მეფე G7-ის თამაში, რამდენ უცნაურადაც არ უნდა მოგვეჩვენოს. ამ კონკრეტულ პოზიციაში კომპიუტერი გთავაზობს ეტლი D1 ქიშს, ნამდვილად საინტერესოდ გამოიყურება. ნუ მეფე E2 ცუდი სვლა, რადგან ამას მოყვება მხედარი C3, მეფე E3 და აი აქ უკვე მეფე G7 კუ გაიჭედა და ეტლი D8-ის შემთხვევაში მხედარი C4 ქიშია ჯერ, ამოვიყვანთ მეფე F4-ზე და შემდგომ ავიყვანთ კუს. ამიტომ აქ უკვე უწევს თეთრებს C4-ზე გადაყვანა, ამას მოყვება ეტლი F1 და არ ვიცი რამდენად მართებული ამ პოზიციის თამაში თეთრებისთვის. მოკლედ მეფე G7 ლოგიკური გადაწყვეტილება, ეტლი D8 მხედარი F7 და ეტლი D7 ისევ ვერ ვიყვანთ H7-ზე კუს, რადგან მხედარი არის დაბული მეფეს. მხედარი B4, მეფე C3, მხედარი C6 და მხედარი H4. ძალიან კარგად ეხმარება მხედარი საკუთარ კუს და უნდა რომ მაქსიმალურად რაღაც ისუსტეები გამოიწვიოს. აი მაგალითად, თუ შავები G5-ით უპასუხებენ, რაც პარტიაში გათამაშდა, ეს კუ უკვე გათავისუფლდება და წასვლის საშუალება ექნება. მხედარი F3, ეტლი A5, კუ C2. ნუ რა თქმა უნდა, თეთრებს უბრალოდ ნაკლები პაიკი ყავთ და ალბათ სწორი თამაში ეს პოზიცია უნდა იყოს მოგებული შავებისთვის. თუმცა არც თუ ისე სახარბიელოდ დგას ეს F7 მხედარი, თეთრებმა გარკვეული ტიპის აქტივობა მიიღეს აქტიური ეტლის ხარჯზე და არ არის მარტივად შესასრულებელი. ეტლი A3, მეფე B2, ეტლი A6, მოკლედ გამეორდა ისევ სვლები და მხედარი D2. რამოდენიმე ქიშით ჩაერთო თამაში, თეთრი უკვე ცდილობს კარგ უჯრებზე გადაიყვანოს საკუთარი მხედარი, E5, მხედარი C5, მხედარი E6 და მოკლედ აი ამ გაცვლების შემდგომ მივიღეთ ისეთი პოზიცია, სადაც შავებს უკვე ურჩევნიათ რომ ამ პაიკს ყურადღება დიდად აღარ მიაქციონ, რადგან ეტლი E6 მოყვება კუ B3 და მისცე A6 პაიკი იმის ხარჯზე რომ აქ რომელიმე პაიკი აიყვანათ და რამდენიმე სვლაში აი ამ კონკრეტულ პოზიციაში უკვე მოთამაშეები შეთანხმდნენ ყაიმზე, რადგან აქ უბრალოდ თანაბარი ენჭვილი გვიდგას. ნამდვილად სასწაულმოქმედი კუ შეგხვდა H7 და იმედი მაქვს გავსი ტიპის სვლებს სახლში არ გაიმეორებთ და თუ გაიმეორებთ, ნამდვილად დარწმუნებული უნდა იყოთ თქვენს გადაწყვეტილებაში. მესამე დაფაზე მიხეილ მჭედლიშვილმა შემოგვთავაზა ბრწყინვალე ენჭვილის ტექნიკა, მიუხედავთ იმისა, რომ პაიკი ჰქონდა ნაკლები, სპეციალურად წავიდა შეწირვაზე და მიიღო ბრწყინვალე აქტივობა ლაზერის ფლანგზე. მოდი განვიხილოთ რა მოხდა პარტიაში. ნოე თუთისანმა დაიწყო D4, D5, C4, E6, მხედარი C3 და მხედარი F6. ამ მომენტში რატომღაც ველოდებოდი რომ CD შემდგომ აქ მოყვებოდა ED და მივიღებდით ლაზერის გამბიც, რომელიც რეალურად მე მაინც და მაინც არ მომწონს, როდესაც გინდათ მოგებაზე თამაში შავების მხრიდან, ცოტა რთულია, ნამდვილად, ნუ ზოგადად ნებისმიერი ვარიანტი რაც უნდა ამოერჩიოთ რთული სათამაშოა, მაგრამ აქ განსაკუთრებით უფრო მშრალი პოზიციები მიიღება, თუმცა ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო მიხეილ მჭედლიშვილმა, აიყვანა ხედრი D5-ზე. არ ვიცი ეს ვარიანტი აქამდე თუ გინახავთ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გაგრძელება, კომპიუტერს ძალიან მოწონს ეს და ბევრ ტოპ დიდოსტატს უთამაშია ეს ორივე ფიგურებით. E4 მხედარი C3 BC C5, თუ თქვენ ხართ ასე თუ ისე ენჭვილის მოყვარული, მაშინ ძალიან მოგეწონებათ ეს პოზიცია და ასევე თუ გრიუნფელდის დაცვაში გაქვთ გარკვეული ტიპის გამოცდილება და ვარიანტის შეცვლა გსურთ, ნამდვილად რეკომენდაციას ვაძლევ ამ ვარიანტს.
მხედარი F3, CD, CD, Qb4, Qd2, მოკლედ გაიცვალა ფიგურები და მხედარი D7. მოკლედ როკი B6. განმოვითარეთ ფიგურები ნორმალურად და შავი პასუხობს ეტლიერ. ეს ყველაფერი არის ისევ თეორია. მოკლედ რომ მიმოვიხილოთ ეს პოზიცია, ალბათ გაიკვირდებათ, რატო თამაშობთ ამას შავებით, რადგან თეთრებს აქვთ ცენტრი, საკმაოდ აქტიური ფიგურები, როგორც ხედავთ, რეალურად მართალია და ალბათ ფიქრობ, რომ თეთრებს ცოტა პლუსი აქვთ ამ პოზიციაში, უბრალოდ კონკრეტული სრულების მოძებნა ძალიან ჭირს და თუ ისე მოხდება, რომ ფიგურები გაიცვლება საომალოდ, შავები მიიღებენ ოპერაციებას ლაზერის ფლანგზე, ორი პაიკი ერთის წინააღმდეგ, სწორედ ამის გამო და რეალურად ეს გახდა მთავარი მიზეზი შავების გამარჯვების. მოკლედ ეტლიერვის შემდგომ ლაზერი F4, ლაზერი C7 და თეთრებმა გაცვალეს C7-ზე. ამის შემდგომ რეალურად შავის პრობლემა აღარანაირი აღარ ჰქონდათ, ალბათ უკეთესი იქნებოდა ლაზერი H4, თუმცა აქ რთული სათქმელია კონკრეტულად როგორ გაგრძელდებოდა პარტია. მოკლედ ლაზერების გაცვლა ხელსაძლებს შავებს, D5 გატარდა, მხედარი C5, Qc4, ED და ნახეთ ამ გაცვლების შემდგომ, ნუ რა თქმა უნდა არ ვაძლევთ ახლა შამათის საშუალებას, Qb5 იყო რეალურად ძირითადი შეცდომა თეთრების მხრიდან. საქმე იმაშია, რომ Qb5-ის შემდგომ, მიუხედავად იმისა, რომ შამაცემ მოკრება ეტლი სერვის მერე, D5 პაიკს გარკვეული ტიპის პრობლემები უკვე ექმნება. ანუ გააჩნია, როგორ გამოიყენებთ ამ პაიკს. შეიძლება ეს ჩაითვალოს სისუსტედ, ან სიძლიერეთაც გააჩნია, როგორ ფორმალობას გამოიყენებთ. მოკლედ Qb5-ის მაგივრად კომპიუტერი გვთავაზობს უკეთესლა იქნებოდა მხედარი G5-ის თამაში და მოკლედ აქ მთელი რიგი ვარიანტები მიდის. Qb5 ეტლი C8, D6 ეტლი D8 და აქ ეტლი E7. რეალურად ალბათ ეს გათვლა ჰქონდა ნოე თუთისანს, როდესაც ამ ვარიანტზე მიდიოდა. საქმე იმაშია, რომ იყენებს დროებით ფორპოს ეტლისთვის E7-ზე, ეტლი D6-ის შემთხვევაში შამაც ვიღებთ ერთსვლაში და ყველაფერ ამას ემატება, მაგალითად მხედარი G5-ის მაგვარი იდეა, იმუქრება F7-ზე აყვანას და ასევე H7-ზე. თუმცა აქ შავებმა ითამაშეს A6-ით, როგორც ჩანს, უფრო უკეთესი სვლა იქნებოდა F6-ი, რომელიც არაძლევს თეთრებს საშუალებას მხედრის გააქტიურების და რეალურად მარტივად შეეძლებოდა D6-ი პაიკის აყვანა. სავარაუდოდ, აქ თავარი პრობლემა არ ვიცი რა იყო, ალბათ Qc4, თუმცა ეტლი D6-ის შემდგომ მაინც პრობლემები იქნება პირველ ჰორიზონტალზე, ასე რომ ალბათ თავისუფლად შეეძლოთ ჩავებს F6-ით გააგრძელებინა. ნუ მოკლედ A6-ი გათამაშდა, Qc4, ეტლი D7, ეტლი D7, მხედარი D7 და ეს პოზიცია რეალურად არის უარესი თეთრებისთვის, რადგან D6-ი პაიკი ძალიან ახლოს არის ჩვენს ბანაკში შემოჭრილი, თეთრებს ძალიან უჭირთ ამ პაიკის დაცვა და პლუს ამას როგორც ვახსენე, თუ ფიგურები გაიცვლება და ორ პაიკს მიიღებთ ერთი წინააღმდეგ ლაზერის ფლანგზე, ძალიან სასიამოვნო პოზიციას მივიღებთ. მხედარი G5, ალბათ ეს კონკრეტული გაცვლა ჰქონდა თეთრებს, აქ ხედავთ, რომ პაიკის მოგება შეუძლიათ, მხედარი E5, Qb3, B5, მხედარი H7. ძალიან კარგი შეწირვა განახორციელა მიხეილ მჭედლიშვილმა, რეალურად ყურადღებას არ აქცევს აქ ზედმეტ პაიკს და მაქსიმალურად ცდილობს აქტივობა მიიღოს ლაზერის ფლანგზე. მხედარი G5, მხედარი C4, უძლიერესი გაგრძელება და D7. Qc4-ის შემთხვევაში ჩვენ გვექნებოდა აქ B-ზე, რაც უკვე აიძულებს თეთრებს ითამაშონ F1, იმიტომ რომ ამ პაიკის შეჩერება მხედრით შეუძლებელია, ეს კუნახეთ რა კარგად გამოიყურება ამ დიაგონალზე. და F1-ზე კიდევ უკვე შეგვიძლია ვითამაშოთ ჯერ Qd5, დავიცვათ ეს პაიკი, დავუშვათ F2, D7. ეს პოზიცია აშკარად უარესია თეთრებისთვის და ძალიან ბევრი სწორი სრულების მოძებნა საჭირო, თუ არის შესაძლებელი ამის გათანაბრება. არ ვიცი, ალბათ შესაძლებელია, თუმცა ძალიან ბევრი კონკრეტული სრულების მოძებნა საჭირო. მოკლედ D7 გათამაშდა, მეფე D7, მხედარი F7. თითქოს თეთრებმა მოიგეს პაიკი, განსაკუთრებული არ ხდება არაფერი, თუმცა Qd5-ის შემდგომ უკვე აირია სიტუაცია. თუ მხედარი უკან ჩაბრუნდება G5-ზე, რაც არ გათამაშებულა პარტიაში, A5-A4 მეგობრებო, B4-ის შემდგომში და ეს ფიგურები ძალიან შორს არიან ლაზერის ფლანგისგან. ზუსტად ეს გათვლა ჰქონდა მიხეილ მჭედლიშვილს, როდესაც პაიკი შეწირა. და მხედარი E5-ის შემთხვევაში კი ვთამაშოთ მეფე D6. ამის აყვანა ნამდვილად არ გვაწყობს, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის პოზიციებში თუ მიიღებთ თქვენ მხედარს Q-ს წინააღმდეგ, მე გირჩევთ, რომ იყოს აქ თავი ობიექტი შეტევის უნდა იყოს მხოლოდ ერთი ფლანგი. თუ ერთზე მეტი ფლანგია, მაგალითად ლაზერის ფლანგზე, მეფის ფლანგზე და ცენტრში წმედის შეტევა, Q გაცილებით უფრო უკეთესი ფიგურა, მithumetes თუ საქმე ეხება გამსვლელი პაიკების შეჩერებას. ამ დეტალებზე ძალიან კონკრეტულად მაქვს ნასაუბრები ენშპილის ვიდეო კურსებში, შეგიძლიათ გადახედოთ საიტზე და ნახავთ ყველაფერს დეტალურად. მოკლედ, მხედარი E5-ზე შავებმა ითამაშეს მეფე D6, მხედარი D3, რა თქმა უნდა, გაცვლები ყველანაირი აძლევს შავებს ხელს, იმიტომ რომ უფრო ახლოს მიდის პაიკი ლაზერში და ძალიან გაუჭირდება თეთრებს ამ ყველაფრისგან თავის დაცვა. მხედარი D3, A5 და აქ უკვე ჭირს
რამის გაკეთება? F3, A4, Qc4, Qc4, საკმაოდ სუსტი პაიკია, მხედარი B4. Ну, A3 შემთხვევაში პირდაპირ მხედარს ავიყვანთ, მხედარი C1 შემთხვევაში შეგვიძლია უკვე ვითამაშოთ B4 და ну, მაგალითად მეფე F4-ზე შეგვიძლია თუნდაც ავიყვანოთ, რადგან ეს მხედარი ნამდვილად ვერ შეაჩერებს ორივე პაიკს და შავები მარტივად მოიგებენ პარტიას. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ თეთრი ითამაშებს მხედარი B4-ს? A3 ძლიერი გაგრძელება, ну, მეფე C5 შემთხვევაში A3 იქნებოდა და აქ საკმაოდ დიდ დროს წაიღებს A3 პაიკთან მიწვდომა, ბევრი სხვაც ჭირდება და შეიძლება მაინც და მაინც ვერ მოახერხოთ აყოლაფრის განხორციელება. ამიტომ ტექნიკური სვლა A3 პირველ რიგში მეფე C5-ს ვამზადებ, დავემუქრებით მხედარს და გვინდა პაიკის აყვანა. მხედარი C5-ით გაგრძელდა, ემუქრება პაიკს და ძლიერი სვლა Qd3. მხედარი A3, B4, ეს მხედარი უკვე გაიჭედა და რეალურად აქ უკვე თეთრები ვეღარაფერს ახერხებენ და Qd5-ის შემდგომ თეთრები დანებდნენ, რადგან აპაიკის შეჩერება რეალურად შესაძლებელია, თუმცა დამატებით, რადგან შეშვიდი პაიკი ყავს, ეს უკვე მოგებული პოზიცია შავებისთვის. მოკლედ, წინვალი ტექნიკური შესრულება გაჩვენა მიხეილ მჭედლიშვილმა და ნამდვილად დამაჯერებლად გამოიმარჯვა ნოე თუთისანის წინააღმდეგ. სანამ ამ პარტიას ნახავდი, სასწაულების ნამდვილად არ მეჭერა. როდესაც უყურებდი ამას, მეგონა რომ მართლა მიხეილ ტალი იჭდა და თამაშობდა რაღაც სასწაული ვარიანტი ითამაშეს, რომელი ფიგურა რას კლავდა, ძალიან რთული გასაგები იყო და არ ვიცი, ესეთი დინამიური პოზიციები იმედი მაქვს უფრო მეტი შეგხვდება ჩვენ საქართველოს ჩემპიონატებზე, იმიტომ რომ აშკარად მიუთითებს იმაზე, რომ ორივე მოჭადრაკე უმაღლესი კლასის ვარიანტები და სხვები შემოგთავაზეს. მოდი ვნახოთ რაშია საქმე და რატო არ ესე ახთოვანებული ამ პარტია. E4 C5 მხედარი F3, მხედარი C6, Qb5, მხედარი F6, მხედარი C3. მოკლედ მივიღეთ სიცილიური დაცვა. აქ ბევრ კომენტარს მაინც და მაინც არ გავაკეთებ, როსოლიმოს ვარიანტი, როსოლიმოს შეტევა უგაცრავად. მოკლედ როკი მხედარი D4, ეტლი 1, A6, Qf1 და მხედარი G4. ალბათ თუ ოდესმე გითამაშიათ მორას გამბიტი, მსგავსი რაღაცეებისგან თავი ნამდვილად უნდა დაიზღვიოთ, მხედარი D4, მხედარი G4 და აქ პირდაპირ შემაძერო მოდის ხოლმე შეტევა. ფოტოშორის ერთხელ მაქვს ნათამაშები და ვიღაც გამოვიჭირე ამ ვარიანტზე ძალიან გახარებულიც ვიყავი. მოკლედ, მხედარი G4 E5 ცდილობს მაქსიმალურად რომ ეს ჩაკეტოს და აღარაფერი მოხდეს. მხედარი F3 და G4. დიახ, G4. ლაზერი F3-ის შემთხვევაში შავები კლავენ მხედარი E5-ს. სავარაუდოდ, არ ვიცი ზუსტად აქ ვარიანტი კონკრეტული როგორ მიდის, ალბათ ლაზერი H5 D6 F4 და მოკლედ ერთი ამბავი მიდის ამ პოზიციებში. მეგობრებო, არ ვიცი, საკმაოდ რთული გასაგებია G6 მოდის შემდეგ სლოტზე და ასე შემდეგ რა ხდება საერთოდ. ძალიან თეორიულ პერიპეტიებში შევიჭრებით, ამიტომ არ ღირს. თეთრებმა ითამაშეს G5, მხედარი E5 და D4. უძლიერესი გაგრძელება. ეხლა სად მიდის ეს მხედარი? თუ მაგალითად მხედარი ჩაბრუნდება უკან, პირობითად G6-ზე, ამას მოყვება მხედარი D5 არასასიამოვნო სვლა. Ну, лазери ახლომახლოს უნდა იყოს ეხა C7 უჯრასთან, ლაზერი C6 და უშოთ DC და ლაზერი C5 შემთხვევაში. აქ უკვე ჩაერთვება თამაში Q3, მხედარი B6 და ნამდვილად ამართლებს თეთრები პაიკის შეწირვას. ამიტომ D4-ს მოყვა CD და მხედარი D5. Ну, ლაზერი D4-ში შეცდომა იქნებოდა, რადგან მხედარი F3-ია და პირდაპირ ჩანგალი მიდის ყველაფერზე, რა ფიგურებიც კი გაგვაჩნია. ამიტომ მხედარი D5 ვემუქრებით ლაზერს, ლაზერი D6. C4. იდეა ერთი უძლიერესი გაგრძელება. ვიცავთ მხედარს, ქსურს Qf4-ის თამაში და ასევე არ ვიტყოდი თუ არის ეტლი E5, ლაზერი E5, Qf4 ან ვარიანტზე რომ ვითამაშოთ მხედარი C7. ორი პაიკი ყავს ზედმეტი. ზე კონკრეტული ვარიანტია ეს, მეგობრებო, ვერ გეტყვით რომ სტანდარტული პოზიცია გვიდგას აქ დაფაზე, ნამდვილად, ну შეიძლება Qparadze-ისთვის და Nigalidze-ისთვის იყოს ეს სტანდარტული პოზიცია, თუმცა საკმაოდ რთულად ახსაქმელია ეს ყველაფერი. DC და ეტლი E5. თუ აქ ავიყვან მხედარი C3-ს, რა თქმა უნდა არანაირად არ გვაწყობს აქ გაცვლები ლაზერის, იმიტომ რომ ორი პაიკი გვაკლია და მე3-ს დავკარგავთ S3-ზე, ამიტომ მსგავს ტიპის პოზიციები უნდა ითამაშოთ მაქსიმალურად აქტიურად და დინამიური ვარიანტები უნდა შემოგთავაზოთ. ეტლი E5. ლაზერი E5, Qf4, ვემუქრებით ლაზერს, ლაზერი F5 ერთადერთი გაგრძელება და Qg3. აი ეს არის საერთოდ სასწაული სვლა. Qg3. ანუ ალბათ დაიწყებთ ფიქრს ხედარი C7-თან დაკავშირებით, მეფე D8-ზე დაუშვოთ რომ ავიყვანოთ და ამ შემდეგ, თუმცა
ეს მხედარი გაიჭედება არვა უჭრაზე, ამის დაბრუნება ცოტა რთული იქნება და მიუხედავად ამისა, ფიგურები აღარ დაგვჭა, რითი უნდა შეუტიოთ მოწინააღმდეგის მეფეს, მარტივად დაიცავენ პოზიციას. და თეთრი ამ დროს თამაშობს აკლია ეტლი, სამი პაიკი მხედარში, რა ვიცი, ყველაფერი და უშესა. ასე უნდა ვითამაშოთ მეგობრებო ჭადრაკი და დინამიური პოზიციები. უძლიერესი სვლა იყო, ბრავო გიგა. უშესამს მოყვა ცებე, ეტლი B1 და ეტლი H7. გაგიკვირდება და ერთადერთი ლოგიკური გადაწყვეტილებაა ეტლის დასაცავად. ნუ თუ მეფე დერვა ჩაერთებოდა თამაში, ამას მოყვება ალბათ ლაზერი D4, ლაზერი B6 დეით და არ ვიცი, ალბათ დროა უკვე შავებმა იფიქრონ შემდეგ ტურზე ამ პოზიციაში და ეტლი B1 მოყვა ეტლი H7. კუბერვა ფლოზე უცნაური მუქარა ალბათ ეტლზე, სავარაუდოდ, არ ვიცი. ნუ ეტლ ლაზერი D4 არ გამოდის, რადგან B1-ზე დაეკიდება და ალბათ ეტლი B2-ის შესაძლებელი იყო, თუმცა კუბერვა ძალიან თვალისმომჭრელად გამოიყურება B5 და Q7. ნუ საქმე იმაშია, რომ თეთრებმა დაიბრუნეს რეალურად შეწერული ფიგურა, უკაცრავად, შავ არ მხოლოდ დაიბრუნეს, არამედ პირიქით ზედმეტ ფიგურა ყავს, თუმცა 4 პაიკში და 4 პაიკი საკმაოდ ბევრი ამ პოზიციისთვის. მოკლედ, Q7 გათამაშდა, მხედარი E3, ლაზერი F3, ლაზერი F3, Q3, ეტლი B2 და E6 და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ პოზიცია, სადაც შავებს აქვთ 4 პაიკი მხედარში. რთულად შესაძლებელია, სავარაუდოდ უნდა იყოს თანაბარი სწორი თამაშით ორივე მხრიდან, თუმცა ორ მხრივია ნამდვილად და ნებისმიერ მხარეს შეუძლია მოგებაზე თამაში. მოკლედ, ეტლი C2, Qc6, ამას მოყვა Qg2, Qd6. ეტლი C2 ძლიერი სვლაა, იმიტომ რომ პირდაპირ იმუქრება ეტლი C2-ის გაგრძელებას, ხოლო Qc6-ზე Qg2. Qd6, Q ბრუნდება D4-ზე. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ამ კუს აყვანაც, თუმცა არ ჩქაროთ თეთრები, იმიტომ რომ შემდეგ სვლაზეც მარტივად შესაძლებელია ამის გაკეთება, რადგან ჩვენ არ ვრისკავთ Qg2-ს, იმიტომ რომ ეტლი C2 გაქვს და მოდი ჯერ ჩამოვაბრუნოთ Q-ს. მეფე H7 ახლა უკვე იყვანს, იმიტომ რომ H7-ზე მაინც და მაინც კარგად Q არ გამოიყურებოდა. ალბათ დავით მაღალაშვილს სხვა აზრი ექნება ამასთან დაკავშირებით, თუმცა D4-ზე საკმაოდ კარგად გას Q-ვე მოკრებით პაიკს. ეტლი R8, ეტლი B6, Qc7, ეტლი B7, მეფე D8 და აქ შავებს ძალიან სურთ მეფე ცერვის თამაში და ასე იცავენ რეალურად თავს Qg7-ისგან. იმიტომ რომ თუ ავიყვან თამას მოყვა მეფე ცერვა და ეტლი გაიჭედება. ნუ ერთადერთი ალტერნატივა გვაქვს, რომ გავცვალოთ Q-ში, რაც, ნუ, რა თქმა უნდა, არასახარბიელო იქნება ჩვენთვის, ხო? H3 მეფე ცერვა, ეტლი H7, გაიცვალა ეტლები, მეფე D7, მეფე F1 და რეალურად მეფის გააქტიურების შემდგომ შავი მაქსიმალურად წინ წევენ პაიკებს. H4 საინტერესო სვლაა, იდეით მხედარი შესამი დრო დავაფიქსიროთ სისუსტე. გაიცვალა რეალურად პაიკები და საბოლოო ჯამში მაინც მივედით ყაიმამდე. აი ნახეთ, კარგი მანევრები მხედრის მიერ, განსაკუთრებული არაფერი, ამიტომ კომენტარს დიდად არ გავუკეთებ. სავარაუდოდ ისევ შავი ცდილობს აქ მოგების განხორციელებას, ალბათ აყვანა მაინც და მაინც კორექტული არ იყო, თუ დაუჯერებთ კომპიუტერს, თუმცა რაღაც უცნაურ ვარიანტებს ვთავაზობს. ალბათ Qd4, Qh7 და ასე შემდეგ, არ ვიცი ნამდვილად. მოკლედ, Qe3 და მივედი თეორიულ ყაიმამდე. მე ვხედავთ იმ სერვს შავებს უამრავი პაიკი ყავს, მათ წინსვლას დიდად ვერ ახერხებენ და საბოლოო ჯამში მივედით ისეთ პოზიციაში, სადაც ყველა პაიკი შეწირა შავებმა და მეფე D3 შემდგომ უკვე შეთახდნენ ყაიმზე. საქმე იმაშია, რომ აქ E1-ს გავაცოცხლებთ ლაზიერს, Q1 და ჩვენ უკვე ვიცით, რომ ზედმეტი პაიკი, თუნდაც ზედმეტი ფიგურით ვერ გავაცოცხლებთ ა პაიკს ლაზერში, რადგან ყავს შაუჯროვანი კუ. როკოდი თეთრჯოვანი კუ, შევძლებდით ამის გაცოცხლებას, რადგან შაუჯროვანია, ამიტომ პარტია სრულდება ყაიმით. ნუ მსგავსი ტიპის დეტალებზე, რა თქმა უნდა, ნასაუბრები გვაქვს N+ კურსებში. როგორც ხედავთ, ძალიან გჭირდება ამ კურსების გავლა იმისთვის, რომ კარგად გაიგოთ რა ხდება მსგავსი ტიპის პოზიციებში. მოკლედ, ახაც საინტერესო ვარიანტი შეგხვდა. ორ მხრივი თამაშით ყოველ სვლაზე შეიძლებოდა გეთქვა, რომ ნებისმიერ შეძლო შეცდომა დაეშვა, თუმცა წინვალე უმაღლეს დონეზე ჩაატარეს ბიჭებმა ეს პარტია. ძალიან გვაყოფილი ვარ და წარმატებას უსურებ საომავლოდ ორივე მოთამაშეს. და გადავიდეთ მეხუთე პარტიაზე. თორნიკე სანიკიძე თეთრები თეთამაშება ნიკოლოზ პეტრიაშვილს. ალბათ ძალიან ხშირად გაგიგიათ ხოლმე, არ ვიცი თქვენ რა საკისრს ბრძანდებით, როდესაც იწყებდით ჭადრაკს, რომ B2-ზე არ უნდა აიღოთ პაიკი, B7-ზე არ შეიძლება ამის აყვანა, არის შხამიანი პაიკი და რაღაც პრობლემები შეგექმნებათ.
ეს ყველაფერი საერთოდ დაივიწყა თორნიკე სანიკიძემ და პირდაპირ გადავიდა შეტევაზე ბეშვით პაიკთან დაკავშირებით. აიყვანა კიდეც და რეალურად სწორიც აღმოჩნდა. მოდი ვნახოთ რა ხდება. D5-D5-იც, F3-C6-ი, S3, F6-ი, Q3-ი და Q4-ი. Ну, ეს არ არის რაღაც კონკრეტული სახელი ალბათ არ გააჩნია, არ ვიცი ნამდვილად. სლავური დაცვა, Q3, ცოტა ჰიბრიდული ვარიანტი მოკლედ. ვაზირი B3 პირდაპირ წავიდა B7 პაიკზე შეტევაზე, Q3, G4, ლაზერი C7, მხედარი C3. სკავსი ტიპის პოზიციებში სხვათა შორის მიზან შეწონილია, რომ ავიყვანოთ მხედარი F3-ზე, მივცეთ თეთრებ საშუალება, რომ ყავდეთ 2 კუ, თუმცა გარკვეული პრობლემებით პაიკთა სტრუქტურასთან დაკავშირებით. ზუსტად იგივეს ფიქრობს თეთრებიც, ცენტრი და 2 კუ იქნებ რამე გამოვიდეს. G6, Q2, Q7, გრძელი როკი, მოკლე როკი და მეფე B1. აი ამ პოზიციას როცა უკვე უყურებთ, ნამდვილად უკვე უნდა მოიტანოთ პოპკორნი, იცით რომ აქ რაღაც სასწაულები დატრიალდება, როდესაც სხვადასხვა მხარეს ხედავთ როკებს, ხო მართლა სერიოზულად ვიწახი, მოიტანეთ და დავიწყოთ, ჩაუჯდეთ. სათქართ უკვე? კარგი, გავაგრძელოთ მაშინ. მოკლედ მეფე B1-ზე, შავებმა ითამაშეს მხედარი D7, CD, მხედარი D5, მხედარი D5, ED, H4. დროა უკვე დავიწყოთ H5 წინსვლა, რასაც ჩავებმა უპასუხეს H5. ლოგიკური გადაწყვეტილებაა. Ну, H5-ის შემთხვევაში აქ ვეჭობ, რომ G6 spikes პრობლემები შეექმნებოდა. დაუშვეთ ეტლი G1 რაღაც მომენტში. ალბათ D1 უკეთესი იქნება. შეიძლება საერთოდ შეწურებზე ვიფიქროთ რაღაც მომენტში. არც თუ ისე სასემონოდ გამოიყურება შავების G6 spikes ისუსტ. მოკლედ H5 უნდა რომ დრო იხელთოს და პირდაპირ შეტევაზე გადავიდეს ეტლი C1. ვიმუქრებით D5-ზე spikes აყვანას და შავებმა უპასუხეს ლაზერი D6. როგორ ჩანს, საუკეთესო გაგრძელება აქ იქნებოდა ეტლი F8, რომელიც რეალურად ლაზერი D5-ისგან იცავს შავებს, რადგან ლაზერი დაცული იქნება და პაიკი აღარ არის დაპოლი ლაზერზე და B7 პაიკსაც რა თქმა უნდა შეინარჩუნებს. Ну, რა თქმა უნდა, ამას მოყვება ეხლა H5 და აქ რა მოხდება კიდე, კაცმა არიცის, თუმცა მაინც ლაზერი D6 და აქ იფიქრათ საკმაოდ კარგა ხანს თორნიკე სანიკიძემ და მაინც აიყვანა პაიკი B7-ს. სწორი გადაწყვეტილება. შავი პასუხობს ეტლი აცერვით, რაც რეალურად იყო თავი შეცდომა ამ პარტიაში. შესაძლებელი იყო ან ეტლი F7-ის, ან C5-ის თამაში. სავარაუდოდ ორმხრივი თამაშით, არ ვიცი რაღაც სასწაულ პოზიციებამდე მივდივართ, ალბათ თეთრებს მაინც ოპერატესობა დარჩებოდა საბოლოო ჯამში Q5-ის შემდგომ, ხედარი დასაცავია ეტლი D8-ზე კი ლაზერი C6-ი, აქ უკვე შავებს არ შეუძლიათ ალბათ ლაზერების გაცვლაზე უარი თქვან, თუმცა თუ ლაზერი E7-ს ითამაშებენ და კიდე უფრო მეტ პაიკს შეწირავენ, შეიძლება კონკრეტული ინიციატივაც კი მოიპოვონ. მოკლედ ლაზერი B7-ს მოყვა ეტლი აცერვა, მისი საშუალება თეთრებს რა 5 პაიკიც აიყვანათ და საბოლოო ჯამში 2 პაიკი ყავს ზედმეტი თეთრებს და განსაკუთრებული არაფერი არ ჩანს შავებს. უბრალოდ გაჩვენებ ტექნიკურად როგორ შეასრულა თორნიკე სანიკიძემ. ვემუქრებით მხედარს, მხედარი F6-ი D6-ს, მესამე პაიკიც უკვე და ნუ როგორ გითხრათ, ჩავი ეცადა მაქსიმალურად რაღაც კონტრთამაში მიიღო, თუმცა საკმაოდ დიდი სოლიდური ოპერატესობა აქ თეთრებს და აქ უკვე მხედარიც აიყვანა F6-ზე, ქიში, ეტლი C1, ლაზერი B4-ზე, Q4, ვემუქრებით F7-ზე პაიკს და ნუ რამდენიმე ფლაში რეალურად შავები დანებდნენ, რადგან განსაკუთრებული აღარაფერი ხდება, ლაზერები უკვე უნდა გაიცვალოს და ძალიან დიდი მატერიალი აქვს ზედმეტი თორნიკე სანიკიძეს. მოკლედ საინტერესო დღე გამოვიდა, უამრავი ულამაზესი პარტია ვიხილეთ და იმედი მაქვს უფრო მეტად დაძაბული პარტიები გვექნება ბოლო დარჩენილ ტურებში. წარმატება მინდა უსურო ყველა მოჭადრაკეს, რადგან ჩვენ ყველას ერთი მისია გვაქვს, გვინდა რომ ქართული ჭადრაკი მაქსიმალურად წავწიოთ წინ. დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.